ჩვენ ბრუნდებით ეთერში, განვაგრძობთ გამოშვებას. კანადაში სამი კვირის წინ გარდაცვლილი გივი გოჯარაშვილის ოჯახმა და ადვოკატმა საგარეო საქმეთა სამინისტროში კიდევ ერთი განცხადება შეიტანეს. ისინი ამჯერად გარდაცვლილის დის კანადაში გამგზავრებაში სამინისტროს დახმარებას ითხოვენ, რათა თამილა გოჯარაშვილმა მისი ძმის დაკრძალვაზე და სასამართლოზე დასწრება შესძლოს. გივი გოჯარაშვილი კანადის ქალაქ კალგარიში სამი კვირის წინ გარდაიცვალა და მისი დაკრძალვა ამ დრომდე ვერ ხერხდება. ორი მოთხოვნა გვაქვს ჩვენ, ანუ უნდა იქნეს თამილა გოჯარაშვილი გამგზავრებული კანადაში, რათა სასამართლო პროცესზე სწორი ჩვენება იქნეს მიცემული და გადმოსვენებული იქნეს საქართველოში მეცვალებულის გვამი. კიდევ ერთხელ თხოვნით მივმართავ საქართველოს რესპუბლიკის ყველა კომპეტენტურ ორგანოს და თვითონ საქართველოს პრეზიდენტ ბატონ მიხეილ სააკაშვილს გამიწიონ კანადის საელჩოსთან შუამდგომლობა, რომ მე როგორც საქართველოს მოქალაქე და რომ ასეთი უკიდურესი მძიმე მდგომარეობის გამო, უკიდურესი გამონაკლისის შემთხვევა მომეცეს უფლება სასწრაფოდ ჩავიდე ქალაქ კალგარიში და დავესწრო სასამართლო პროცესს.